მოიწონა ისაუბრა ყველაფერზე გარდა იმ ბრალდებებისა რომლის ფაქტობრივი მასალები დადასტურებულია დოკუმენტალურად ის არცერთ ნაწილში არ აღიარებს დანაშაულს და მიაჩნია ის რომ შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ გადაცდომები და შეცდომები მას შემდეგ როდესაც პროკურატურამ პროკურორებმა განაცხადეს ზღაპრულთა წარედგინა დოკუმენტები და ვიდეო მასალა მისი დანაშაულებრივი ქმედებისა მან მიატოვა დარბაზი და წავიდა მიმაჩნია რომ მისი ასეთი ქმედება საზოგადოებისთვის ქართველი ხალხისთვის ქართველი ხალხის აბუჩა დაგდება მათი მიხსიერების მიმართ შეურაცხობა და თვალებში ნაცრის შეყრა მის ჯანმრთელობის მდგომარეობა და შიმშილობა კავიჩკებში კარგად გაიტესტა მოდი შემომიხდია ასეთი ჟარგონისთვის ბადრაგებმაც კი ვერ გაუძლო ორი საათი ფეხზე დგომა და მისი მონოლოგის მოსმენა თუ როგორ იჩევდნენ მას ორჯერ უკრაინის პრემიერ-მინისტრი ეს ისე სხვადასხვაა ერთი საინტერესო საკითხი მინდა ხელისუფლებამ და მთავრობამ ყურადღება მიაქციოს ამ დღეებში გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ წერილი რომელსაც ხელს აწერს საზოგადოების ერთი ნაწილი რომელიც იცავს კვლელებს მოძალადეებს წამებლებს ხაზინის ქურდებს მოუწოდებ ხელისუფლებას გადახედოს ეს სია და აღმოაჩენს იმას რომ ნახევარზე მეტი იქ ხელისმომწერი არის საჯარო სამსახურში და მას ხელფას სახელმწიფო უხდის იმისათვის რომ ეს სახელმწიფო დაანგრიოს მეორე ნაწილი კი არის ის არასამთავრობოები რომელიც გარედან იკვებებია დროა ხელისუფლება ამ ხრივ მიიღოს შესაბამისი კანონი სადაც ის რაღაც ჩარჩოებში ჩასვამს არასამთავრობო ორგანიზაციებს მოიწუდებ ხელისუფლებას დადგეს თავის სიმაღლეზე კანონისა და სამართლიანობის სადარაჯოზე არავითარ შემთხვევაში არ მისცეს დესტრუქციულ ძალებს ქვეყნის არეულობისა და დესტაბილიზაციის შესაძლებლობა ერთი რამ ჩემმა კოლეგამ იოსელიანმა ისაუბრა მოსამართლეებზე და მინდა კიდევ ერთხელ მეც გავამახვილო ყურადღება ერთ-ერთი მოსამართლე რომელსაც უნდა უვადო უზენაესი სასამართლოს მოსამართლედ იყოს მან ამ წინაწლების პერიოდში ორ ადამიანს გამოუტანა განაჩენი უვადო პატიმრობით იმ პერიოდში მხოლოდ იყო უვადო პატიმრობა მაგრამ შეიძლებოდა ყოფილიყო დახვრეტაც კი ის მიურჯიდა დახვრეტას 11 წელი ეს პიროვნებები ციხეში იყვნენ და აღმოჩნდა რომ ეს განაჩენი მოსამართლემ გამოიტანა ფალსიფიცირებული მასალებზე დაყრდნობით მე ვფიქრობ რომ ასეთმა მოსამართლემ არ მგონია რომ ასეთი მოსამართლეს აირჩევს ოცნება ეხლა კიდევ ერთი მინდა გამოეხმაურო ანა ნაცლუშვილს და მოგიწევდო კოლეგებს და ყველას ვინც ამას უსმენს ავიცრად სხვა გამოსავალი არ არის დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონ ფინონ ბატონი შალვა კერესელძე შემდეგ ბატონი დეჟან წაკაძე მოგესალმებით კოლეგებო ჩვენმა გუნდმა არაერთხელ განაცხადა რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები რომელიც მიმდინარე წლის ოქტომბერში ჩატარდა არ იყო არც სამართლიანი არც ობიექტური და არც კონკურენტუნარიანი. და საარჩევნო კამპანიის დაწყების დღიდან არჩევნების დამთავრებამდე ადგილი ჰქონდა სისტემურ დარღვევებს და ზეწოლებს, რაც სამწუხაროდ დღესაც გრძელდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენმა გუნდმა შეძლო საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ყოლოდა თავის წარმომადგენლობა და უფრო მეტიც მთელი საკრებულოებში ჩვენი გუნდის წევრებს გააჩნიათ გადამწყვეტი ხმის უფლება. მიუხედავად ამისა, ხელისუფლებამ მიიღო ერთპიროვნულად გადაწყვეტილება და ლეგიტიმაცია შეწყვეტილ და უფლება მოსილება შეჩერებულ საკრებულოებს და დეპუტატებს მიაღებინა 2022 წლის ბიუჯეტი. რაც ვფიქრობ, პირველ რიგში ძალიან დიდი
შეურაცხყოფა ჩვენი მოქალაქეების და ადგილობრივი თვითმართველობის. Муниципалитетის ბიუჯეტი თვითმართველობისთვის ეს გახლავთ მთავარი ფისკალური დოკუმენტი, რომელიც უნდა დგებოდეს ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე და პრიორიტეტებზე დაყრდნობით. Გულისხმობ სოციალურს, ეკონომიკურს, საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურას და სხვადასხვა მიმართულებებს. Მაგრამ ნაცვლად ამისა, თქვენ ამუჯობინეთ, რომ საკრებულოებში ხელოვნურად შეგექმნათ კიდევ ახალი თანამდებობები, კიდევ უფრო სასათფურე პირობები შეგექმნათ ახლად არჩეული საკრებულოს დეპუტატებისთვის და პრაქტიკულად მართველი ძალის ყველა დეპუტატს ქონოდა უფროსის ან მოადგილის სტატუსი. Და ადგილობრივი მოქალაქეები და მათ წინაშე არსებული პრობლემები სამწუხაროდ მეორე ხარისხოვან პრობლემათა ნუსხაში არის ჩაწერილი. Კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას და ნაციონალურ მოძრაობას, გადადეთ გვერდზე თქვენი პირადი ამბიციები, გადადეთ გვერდზე ფიქრი პირად კომფორტზე და დაივიწყეთ ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიღება საკრებულოებში და ერთად ვიფიქროთ და ერთად ვიმსჯელოთ ჩვენი მოქალაქეების პრობლემების მოგვარებაზე და სოფლებში და რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში არსებული იმ დიდი მასშტაბური პრობლემების გადაწყვეტაზე, რაც ფრიად აწუხებს ჩვენს ადგილობრივ მოსახლეობას. დიდი მადლობა. ბატონი პეჟან წაქაძე, შემდეგ ბატონი გიორგი ვაშაძე. მოგესალმებით, კოლეგებო. მინდა გამოვეხმაურო შაბათს ტყიბულში მომხდარ დიდ ტრაგედიას, რითაც ორი ადამიანი, ახალგაზრდა კაცი, კერძოდ მოპოვების დროს, რომელიც ისინი ახორციელებდნენ ნახშირის მოპოვებას, დაიღუპენ და მინდა სამძიმარი გამოუცხადო მის ოჯახებს, ბატონ ვიტალი ტურძილაძის ოჯახს და ავთანდილ არსენიძის ოჯახს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ღონისძიებები გატარდა ამ მიმართულებით, კვლავ ხდება უკანონო მოპოვება, რომელიც სამწუხაროდ იწირავს ადამიანებს. Და მინდა მოუწოდო შესაბამის სამსახურებს კიდევ ერთხელ, რომ გავაძლიეროთ კონტროლი აღნიშნულთან დაკავშირებით, რათა კლავაც არ მოხდეს ასეთი ტრაგედია. მადლობთ. დიდი მადლობა, უერთდებით სამძიმარს ყველა, პარლამენტის ყველა წევრი, ისევე როგორც მთელი ქართული საზოგადოება და ჩვენგანაც გადავცეთ სამძიმარი ამ ოჯახებს ამ ტრაგიკული ფაქტის გამო. ბატონი გიორგი ვაშაძე, შემდეგ ბატონი გიორგი ხელაშვილი. მოგესალმებით. უმძიმესი ვითარება ქვეყანაში, უმძიმესი ეკონომიკური ვითარება, მზარდი უმუშევრობა, მშიერი ადამიანები, ქვეყნიდან გაქცეული ათასობით ადამიანი ეგრემ ემიგრაციაში, რომ უბრალოდ თავი გადაერჩინოს. მეორე მხრივ უმძიმესი სოციალური ვითარება, სოციალურ დაუცველთა რაოდენობა კატასტროფულად იზრდება. COVID პანდემია, რომელსაც ყოველდღიურად ათობით ადამიანი ეწირება და ფაქტობრივად ოჯახი არ დარჩა ქვეყანაში, ვისაც არ ეხება ეს უმძიმესი პრობლემა და დღეს გამოდიოდნენ და თითქოს კარგად მართეთო COVID-ი, ნუ ფიციმწავს ბოლო მაკვირვებს სოფლიოში გარდაცვალების მაჩვენებლით პირველ ადგილზე ვარ და კიდე ამ საკითხს რო უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად გვაქვს უმძიმესი პოლიტიკური ვითარება. დიახ, უმძიმესი პოლიტიკური ვითარება, პოლარიზაცია, ურთიერთ დაპირისპირება, ზიზღის ენა და რიტორიკა, თავდასხმები და კანონის ყოველთვის პოლიტიკური მიზნებით გამოყენება, უწესობის წესად ქცევა. დღეს ბატონი კობახიძე გამოვიდა და გითხრა, რომ დღის წესრიგიაო შესაძლებელი და რაღაც ახალი უნდა გავაკეთოთო, რაღაც დეპოლარიზაციაზე საუბრობდა. თუმცა ეს იყო მისი გამოსვლის მხოლოდ ერთი ფრაზა. მისი გამოსვლის 99% იყო ისევ სიძულვილის ენა, ისევ დაპირისპირების სახალისება, ისევ მაქსიმალურად იმ პოლარიზების ხელშეწყობა, რომელიც თვითონაც ამბობს, რომ ანგრევს ქვეყანას. მოდით შევხედოთ, რა ნაბიჯები გადადგა არჩევნების შემდეგ ქართულმა ოცნებამ ქვეყანაში. იყო ეს იმისთვის, რომ დამშვიდებულიყო სიტუაცია, თუ იყო პირიქით იმისთვის, რომ არეულიყო სიტუაცია ქვეყანაში? დავიწყოთ თუნდაც საკრებულოების თემით, უახლესი თემით. მეგობრებო, ოპოზიციამ ხო აიღო უმრავლესობა იმ საკრებულოში?
თქვენ განა იმას უხართ რომ ხალხისთვის სასიკეთოდ ბიუჯეტი საფათ უნდა დამკისებულიყო. Ara, უბრალოდ ელემენტარული ძალაუფლების განაწილება არ გინდათ. Ელემენტარული შესაძლებლობა არ გინდათ შექმნათ, რომ გაანაწილოთ ძალაუფლებას და გაანაწილოთ პასუხისგებლობას. Პასუხისგებლიანი ხელისუფლება თქვენს ადგილზე იყოდა. Თუ დაგიჭირა მხარი იმ საკრებულოში შენ ადგილობრივმა მოსახლეობამ, მაშინ იტვირთე პასუხისგებლობა იმ ქალაქის განვითარებაზე და ბიუჯეტის დამკიცებაზეც. Მაგრამ თქვენ რას ამბობთ? Არა, თქვენ ყველაფერი მაგრად იცით, ყველაზე მაგრად იცით და თქვენ ყველაზე საუკეთესოები ხართ. Და რეალურად ამ რაიონებში ხედავთ, რომ სამწუხაროდ არაფერი კარგი არ ხდება და არაფერი წინ არ მიდის. Მედია საშუალებები, ტელევიზიები უპრეცედენტოდ მაღალი ჯარიმა გამოუწერეთ თავარ არხს 110000 ლარი. Არა იმიტომ რომ მართლა ფიქრობთ რომ ეს კანონდარღვევაა, არამედ იმიტომ რომ თქვენ არ მოგწონთ ის რაც ხდება ოპოზიციურ მედიაში და გინდათ რომ გააკონტროლოთ იქაც სარედაქციო პოლიტიკა. მართსაჯულება. Მთელი მსოფლიო აღარაფერს ვამბობ პოლიტიკურ ოპონენტებზე. გეუბნევათ რომ შეაჩერეთ მოსამართლეების დანიშნვის პროცესი. გეუბნევათ რომ ფუნდამენტური მართსაჯულების რეფორმა უნდა განხორციელდეს. Რას აკეთებთ? Მაინც ჯიუტად აგრძელებთ თქვენსას. Იგივე ბატონი ფუტკარაძის საქმე, ნუგზარ ფუტკარაძის საქმე არ შეიძლება არ ვახსენოთ. Ადამიანი ფაქტობრივად ფსიქოლოგიურ წნეხს ემსხვერპლა. Ეხლა ბევრმა შეიძლება თქვას 100 არისო, ისე არისო, მაგრამ ფაქტია რომ ამ ადამიანზე იყო ზეწოლა წნეხი, ამის ჩანაწერები არსებობს და ეს ადამიანი გარდაიცვალა. Და უფრო მეტიც, მთელი მსოფლიო, მთელ მსოფლიოს და მთელ საქართველოს გაუჯიუტდით ელემენტარულზე, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი გადაგეყვანათ ნორმალურ სამედიცინო დაწესებულებაში, რასაც თქვენსავე მიერ დაკომპლექტებული საექიმო, ასე ვთქვათ, ის ჯგუფიც გეუბნეოდათ. Da mere სასამართლოზე ექნებოდა თუ არა მისვლის შესაძლებლობა. Მეგობრებო, რაზე ვლაპარაკობთ? Მართლა გინდა თქვენ რომ ქვეყანა წინ წავიდეს? Არა, თქვენ ამის სურვილი არა გაქვთ. თქვენ რო ამის სურვილი ქონოდა 19 აპრილის შეთანხმებიდან, რომელიც ჩვენი დასავლელი პარტნიორების შუამდგომლობით გაფორმდა, კი არ გახვიდოდით, ეხლა იქნებოდა ეს სამოქმედო გეგმა ამ ქვეყნის განვითარების და ეს მოხსნიდა დეპოლარიზაციას და სამწუხაროდ ყველა ის ნაბიჯი, რასაც თქვენ დგამთ პირიქით უნდობლობას აღვივებს და აჩენს. Აი დღეს მაგალითად ჩვენს სხვა ჩვენი ოპოზიციური კოლეგებიც გამოვედით და ვთქვით რომ ხო არ არის რაღაც მოლაპარაკების შესაძლებლობა. Და ძალიან ბევრი ადამიანი გვეუბნება და აბსოლუტურად სამართლიანად. Რაზე უნდა დაუჯდეთ მოსალაპარაკებლად და შესათანხმებლად, როცა შეთანხმდით ევროპის, ამერიკის მონაწილეობით, ხელი მოაწერეთ ნატოს კომუნიკეში შევიდა დოკუმენტი, ადგენენ და როცა მუნდოდათ გავიდნენ ამ შეთანხმებიდან. Როდემდე უნდა გაგძელდეს ესე? Მე ერთი რამ მინდა გითხრათ. Coca ყოველთვის წყალს არ მოი ხო ის კიდევ და გააკონტროლეთ ხოლმე რა ეხა დიდი ამბავი არ არის ეხა დიდი ამბავი თავამატეთ ეხა დრო კარგია მაგრამ ორჯერ რომ დაამატებენ ძალიან გთხოვთ ისე გააკონტროლეთ რომ არ გადავიდეთ სულ არ მას პოლიტიკურ განცხადებებით არ დავამთავროთ კიდევ დაუმატეთ ეს მადლობა და მინდა უბრალოდ შევაჯამო. ესე ჩვენ წინ ვერ წავალთ. მუდმივი პოლიტიკური რყევა ქვეყნის სამწუხაროდ ჭაობში ამყოფებს ამ ქვეყანას. თავარი პასუხისგებლობა არის თქვენზე. Თუ თქვენ მართლა გინდათ რამე შეიცვალოს ამ ქვეყანაში, გადადგით ნაბიჯები და არა ის რომ ერთს ამბობთ და მეორეს აკეთებთ. აუცილებელია სამართლიანობა იყოს ქვეყანაში იმისთვის, რომ თითოეული მოქალაქის უფლება იყოს დასრულებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, შემდეგ ბატონი გიორგი ხელაშვილი გთხოვთ ჩაურთოთ მიკროფონი, შემდეგ ალბერტონი თეონა აკუბარდია. კოლეგებო, მინდა გამოვეხმაურო საქართველოს პარლამენტის საგარეო კავშირების თაობაზე ოპოზიციის მხრიდან კიდევ ერთხელ ამჯერად პარლამენტში დეპუტატ სამადაშვილის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას. უპირველეს ყოვლისა, ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა დღეს აქტიურია საქართველოს ინტერესების შესაბამისად და არა ვიწრო პარტიული ინტერესებისათვის. ჩვენი ამოცანა არ არის ცალკეული პარტიების პარტიკულარისტული ინიციატივების არაეფექტურობის გამომზეურება. ჩვენი ამოცანაა საქართველოს ინტერესების დაცვა. მათ შორის და უპირველეს ყოვლისა ევროკავშირში. ქართული ოცნების დელეგაციის ევროკავშირის ქვეყნებში, მათ შორის სტრასბურგში ვიზიტი სწორედ ამას ემსახურებოდა.
Vizitis dros shekhvedrebi gaimarta Evrokavshiris qvela politikur jgubtan. Am shekhvedrebze vilaparaket sakartvelos da Evrokavshiris urtiertobaze, integratsiaze da chveni kveqnis momovalze. Tumtsa, sored am shekhvedrebma kidev erti simartle gamoashkarava. Kartuli opozitsiuri, mtsqvili tu tsqvili partiebis sagareo politikuri avtoriteti faktobrivat agar arsebobs. Ცალკეული პოლიტიკური ჯგუფები პიროვნული კავშირებით ცდილობენ შექმნან შტაბეჭდილება, რომ ეს ურთიერთობები ჯერ კიდევ არსებობს, რაც უბრალოდ ტყუილია. Სამმა მძიმე შეცდომამ განაპირობა ოპოზიციის საერთაშორისო ავტორიტეტის ფაქტობრივი განულება. Პირველი. საპარლამენტო საბოტაჟმა, რომელმაც აჩვენა, რომ ოპოზიცია არა მარტო ტყუის, არამედ არაფრად აგდებს საქართველოს სტაბილურობას და ეროვნულ ინტერესებს. Მეორე. Charles Michelis შეთანხმების უპატივცემულობამ, როდესაც მისი ვითომ ხელმომწერები ერთმანეთის მიყოლებით ტოვებენ პარლამენტს. Აჩვენა, რომ ქართული ოპოზიცია მხოლოდ სიტყვითაა პროევროპული, მაგრამ სინამდვილეში ევროპასთან ახლოსაც არ გაუვლია, გადატანითი და ლამის პირდაპირი მნიშვნელობით. Მესამე. Საკონსტიტუციო ცვლილებებზე საპარლამენტო მუშაობაში მონაწილეობის უარის თქმა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ოპოზიცია პირფერობს, როდესაც დემოკრატიაზე და დასავლეთზე საუბრობს. Სინამდვილეში კი მხოლოდ ხელის შეშლა და არეულობა აქვს მიზნად. Და ბოლოს, მინდა გავიმეორო ირაკლი კობახიძის მიმართვა და მოუწოდო დღეს პარლამენტში წარმოდგენილ პარტიებს ითანამშრომლონ ქვეყნის ინტერესებისათვის მმართველ პარტიასთან, რაც მათ შანსს შეუნარჩუნებს, რომ არ გაქრნენ შიდა თუ საერთაშორისო პოლიტიკური სცენიდან. Მადლობთ. Დიდი მადლობა. ქალბატონ თეონა აქუპარდია, შემდეგ ბატონი ირაკლი ზარქოა. მოგესალმებით. Მე მინდა გამოუხმაურო, რომ გუშინ სასამართლოს წინ მიმდინარე მოვლენებს და ჟურნალისტების საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტებს, ისევე როგორც მათი ჯანმრთელობის და სიცოცხლისთვის საფრთხის შექმნის ფაქტებს, რაც ჩვენ გუშინ კარგად ნახეთ. 5-6 ივლისის მოვლენებიდან მოყოლებული, ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება უპირისპირდება არამხოლოდ განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანებს, არამედ უპირისპირდება კრიტიკულ მედიას და ის ფაქტი, რომ 5-6 ივლისის მოვლენები სრულფასოვნად არ არის გამოძიებული და ის განსაკუთრებული ძალადობა, რომელიც ჩვენ ვნახეთ კრიტიკული მედიის წინააღმდეგ, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმ ფაქტს, რომ რეალურად ეს არის სახელისუფლებო დაკვეთა. გუშინ საპროტესტო აქციის გაშუქებისას დაზიანდნენ ოპერატორები, იყო გამოყენებული ციცაქის სპრეი და ჩვენ ნახეთ პოლიციელები, რომლებიც ეჯეჯგურებოდნენ ფეხზე ოპერატორებს და არ ყოფილა არანაირი გაფრთხილება მათ ჩამოყვანასთან მიმართებაში. სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად ეს არის ტენდენცია უკვე ხელისუფლების მხრიდან და განსაკუთრებით პოლიციის მხრიდან, რომ ხელის შეშლა მოხდეს კრიტიკულ მედიის მუშაობაში და ამასთან მიმართებაში აუცილებელია, რომ არამხოლოდ საკითხი პრობლემა წარმოჩინდეს, არამედ მიდგომები შეიცვალოს პოლიციის მუშაობისა, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ მიმყოფებით ისეთ კრიზისულ ეტაპზე, როდესაც კრიტიკულ მედია ყოველდღიურად აშუქებს ამ კრიზისულ ვითარებებს და ფიქრობ, რომ აუცილებელია ერთის მხრივ ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტები იყოს გამოძიებული და მეორე მხრივ იყოს შესაბამისი რეაგირება პრევენციული იმისთვის, რომ ასეთი ფაქტები არ მოხდეს. Და კიდევ ერთხელ მიმართავ პროკურატურას დროულად დაიწყოს მათ შორის გუშინდელი იმ ფაქტის გამოძიება, რომელსაც ადგილი ჰქონდა სასამართლოს წინ. ასევე არ შეიძლება არ გამოვახმაუროთ კრიტიკული მედიის წინააღმდეგ იმ სანქციებს, რომელიც ჩვენ წინ აკვირასაც ვნახეთ, როდესაც 113,000 ლარით დაჯარინდა მთავარი არხი და ეს კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, არის ასევე პოლიტიკური დაკვეთის შესრულება იმისთვის, რომ კრიტიკული აზრის და კრიტიკული მედიის წინააღმდეგ იყოს ასეთი ქმედებები, რითიც ისევ და ისევ პრობლემა სურთ მათ შეუქმნან კრიტიკულ მედიას და კრიტიკული აზრის მქონე ადამიანებს. Და ბოლოს ბატონ გიორგი ხელაშვილის განცხადება მინდა გამოვეხმაურო, როდესაც ის შარლ მიშელის შეთანხმებაზე საუბრობს და გარკვეულწილად თიც სხვისკენ იშვერს, ჩვენ დღეს აქ ვინც ვხედავთ ოპოზიციდან, დიახ, ჩვენ ვართ ხელმომწერი ამ შეთანხმების და
îi se tăcme barom. Șesrule boli, cât greșe guvernează, că un absolut urat gânsul boli trist esregi. Da, rodesat sau brob. Săgară o politică zet, da rodesat sau apară cum timazerom. Să cartolog, ide upro șordeba. Europa svidre odesmet, ia chis ala perigam abdinarios cartulios nebis gadat scotele bidan. Rom gasul iu am șe tăcme bidan da. Araneri argumente, naționalor muzeu bismir. Am documente, chelis muzeu este armimarte beșe armii greba. Imi domram am documente. Ertis cromie salma NATO, tavis comunicăși da masut odar. NATO și cât vreune bis gza, își vor găsi cei de asemenea parteneri, bine, să vor trece în Ibralia, da, îmi gândesc că trebuie să rămân amșe tăcme băstrest, cu un agarasul obțit, dar să samarțo, da, mă uc ideul obadam, da, mă uc ideul marțajul obat, cu un da, gane dresa, să fris cu ești, da, să vor trece izgând, să dea bine, rămân cu un da, să vor trece cu esmis, da, are erti criticului gând, să dea bine, șeș poate bine, da, gabraze bătski, rămâneți. Consiliul este măcuar arist, orat își vitare bar izgamos, cu un dres ar acum copăbita, amas are cineva dăsăsrolii salamt cu un ar uzurul copții maslam, dar măcuie de bel marsajul e băcuit aneși ari costa, am darbași, am cuirat cu un apirept gani chilot, masam martre bizdani știi să gătri, își rom este băc, ala nerim și tăcme băs romansat, cu un partener bismi showbit, foarte măvătare, thamidom, ide vertul drept comandă, cu un am parși, bunătile băs arbi grept, tumsa auzile belia, imiștii Am cu ana gădărcește arat cu un realurat zăvidet îngzăzere răsăt cu ea, dar mă gândeam că marți jule bise reformădăc idevertul magit o deprom daici o tara musamartlet eurobis danișnuis să câte zgan chilat risip irobas. Comagne rog idevertul amato. Batoni reclizar cu a, şemdek batoni armazăcule de ani, şemdek batoni pata manșgalăze, şemdek mamu cam din alăze, batoni mamu cam din alăze da. Amit, am politicul განცხადებებს დავამთავრეთ. Გთხოვთ კეთილი მადლობა. Ჩემი კოლეგებისგან, ოპოზიციდან იმდენი ამბავი მოვისმინე, ზოგი სწორი, ზოგი არასწორი, ზოგი ნახევრად სიცრუე, რომ მინდა ყველას გავცე პასუხი. მათ შორის დავიწყო ბატონი ბადრისგან. უი, ბადრი გასულა. კეთილი. Baton Badri se mi-a utra. Ai Charles Michelis documente axinat 19 aprilie. Baton Badri. Mi-a gîtrat rom. Am 19 aprilie ce tachvebis. Piro bai cu matchuri sunt tele opoziția. Și am văzut cauvida că câte corțele binat cu ni mandati. E am asarasul. Tu prometis cu ni colega da lideri. Xazare să ar tot uarit cu parlamentul da cauvida. Mere meure. Chatere tim documente ormuz da 100% dar cuit ragat. Referendumi, referendumi da, însă damarstit să cartușul mă sâcle obastan. Bolos da bolos, ba doamne bătrâni, agere, tu ești mezoble biruarian, sota zedai măsiro schedan. Michel, gada arpes, practicias, documentul tău arări actualuri da, scuacuie ca practicias da. Tu ești nemgon gimala, veni ma, amas scola pestura, rach, rachia, sacme verhutep. Rachia, heba, reforme bisnatsas, ce ești cu itrom? Ara, knișo, blaik, Michelis document, ikneba, validuri tu arikneba, ce ești? Vagzelept, Cun vagzelept reformas. Machoris Venecis comisis dascuna sa dat scuati recomandatia. Schwizemeticoe can xorcele bulia. Machoris are tam dovis pirevis archevis procedura eset. Miuiget sulebe bida arista. Danat ce neha mai zda mai stu xalse culeba dat. Schramete aprilie ginda ai movit cuot marat. Tu ne ma dar cuies. Tu ne ma colege ma gada ar cuies. Simtor arare actual urda. Kitan gaun dinare media informatia stu ne smiuiget. Teclaro arare se fristestrici. Eset. Eha meure. Aki co Aki ho saubari economic azi da gamotsuebze. Mem gonia ro sor politica satarebs chveni premier ministri da mtavroba. Es aris da raze metqveleps es. Pirveli. Sakartvelos economika ekha dgesats gamotskhadda statistikis akhali monatsemebi sadats oktobris tveshi konda 6.9% realuri ekonomikis zrda, kholo mtlianat 10 tvis monatsemi ari 10% anis 10.9%. Es raze metqveleps ekhla uquret Aki ho saubari rom ai tavsi itsonebs. Tavs ki ari tsonebs kho tsifrebit. Adamiani teli tavroba akcentirebulia ro es realizebuli iqos shemosavlebshi chveni mosakhleobistvis. Mat choris pedagogobis khelpasebi, mat choris tavdasis utqebis gazrda byudzhetshi, mat choris sotsialur mimartuleba romelits istoriulad ar qvelaze magali. 6 miliards 6 miliards 6 miliard nakhvramdea uko gazrdili. Es miutitebs imaze ro sore ekonomikuri politikis shedegad byudzhetshi gaizarda shemosavlebi da chven momavlis byudzheti gvak 19 miliard დაახლოებით 796 მილიონი ლარით განსაზღვრული. ეს მასში, როდესაც ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს რეგიონში, არ მხოლოდ რეგიონში, არამედ მთლიანად ევროპის ევროკავშირში.
უპრომეცაც გეტყვით. Არა მხოლოდ ჩვენი აღქმა ეს საავტო ფონდი მსოფლიო ბანკის მათ შორის კვლევებით, ხუთწლიანი პროგნოზით და მოლოდინებით ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა აქვს საქართველოს. ეს უნდა გაიგოთ, ეს უნდა მივიღოთ მათ შორის საგარეო ვაჭროში. ვაჭრობაში ბატონ ჰერმან საბომ თქვა და ვესალმები მის იმ განცხადებას, მეც მაქსიმალურად ჩვენი გუნდი იქნება აქცენტირებული, სადაც დისკუსია იქნება სწორი, ადეკვატური, ჯანსაღი იდეებზე და ასე შემდეგ ეკონომიკურ პოლიტიკაზე. თავიდან ბოლომდე მოყვები და გავიზიარებთ. ოღონდ ჩასაფრებულის პოზიციიდან რაღაც ერთმანეთის ხელის გადაგრხვა არ უნდა იყოს. და კიდევ ერთი ნიუანსი მინდა ისევ ბატონ ბადრის უნდა გამოეხმაურო, რომელიც გასულე მარ გადასცემ. საკრებულოების დამტკიცება. მე ვიყავი საკრებულოში 2017 წელს. მე დამხვდა იქ გარდამავალი წელი ეს პირველი ძველი მთავრობის მიერ შედგენილი ბიუჯეტი. შემდეგ როცა შედგა ახალი საკრებულო, ჩვენ თუ რა ცვლილებები ქონდა შევიტანით ცვლილებები და ვინ გიშლით ხელს, ეხლა თუ უმრავლესობა გაქვთ. ასე რომ შევეშოთ ამ სპეკულაციებს, არ არის ეს სწორი. აქცენტირებული ყავით მოსახლეობის იმ საჭიროებებზე, რაც განსაზღვრულია ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში. სხვათა შორის მინდა გითხრათ ამ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად, რაც ქონდა მთავრობას და პრემიერის ხელმძღვანელობით. მათ შორის გადაიხედება სოციალური მიმართულება და უფრო სამართლიანი გახდება და აქაც ველოდებით თქვენს გვერდში დგომას, სწორ ადეკვატური შენიშვნების მიღებას თუ გაქვთ კრიტიკას. ეს მისაღებია. მათ შორის ძალიან მისასალმებელია საპარტნიორო ფონდის რეორგანიზაცია, რომელიც იწყება ეხლა და ის უნდა გახდეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლოკომოტივი ეკონომიკის განვითარების. ასე რომ სწორ ელსებზე მივდივართ ეკონომიკას და ნუ ეცდებით, რომ ისევ უკან გზების გადაკეტვა, რაღაც ქაოსი, დესტაბილიზაცია. ეს ხო ნახეთ ვისი ხელწერაც არის და სწორი ქენით, რომ გუშინ გაემიძინეთ, რომ არც ერთი თქვენთაგანი არ იყავით იქ სასამართლოზე წარმოდგენილი. სწორია, გონება გაგეხსნათ, ესე იგი. ძალიან მიხარია და გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა. ბატონი არმაზ ახვლედიანი, შემდეგ ბატონი პაატა მანდიოლოზი. გმადლობთ. ისე ცოტა დარჩა საქართველოში სივრცე, რომელსაც შეიძლება უწოდო დამოუკიდებელი პოლიტიკისგან, დამოუკიდებელი კონიუნქტურისგან, დამოუკიდებელი გავლენებისგან, უარყოფითი გავლენებისგან, რომ არ შემიძლია არავღნიშნო განსაკუთრებულად საბედნიეროდ მადლობა ღმერთს, ჯერ კიდევ ერთი ორი ასეთი ინსტიტუცია საქართველოში დაგვრჩენია. თქვენ კარგად იცით, რომ აქა-იქ ყველგან სასამართლოშიც, პროკურატურაშიც, ნებისმიერ ინსტიტუტში, პარლამენტშიც და ყველგან მოიძებნება არაერთი წესიერი ადამიანი, წესიერი და პროფესიონალი, მაგრამ როდესაც სისტემა არის დაზიანებული არსებითად, ერთი-ორი ადამიანის პატიოსნება და წესიერება საქმეს ვერ შველის, ვერცერთ დროში, ვერცერთი ხელისუფლების დროს. ხო და ამიტომაც განსაკუთრებულად აღსანიშნავია, რომ ჩვენ საქართველოში დღეს გვაქვს ინსტიტუტი, სახალხო დამცველის ინსტიტუტი, რომელიც იმსახურებს, ფიქრობ, ყველას მხრიდან, ვისაც საჩვენოდ კი არ გვინდა რამე გადაწყვეტილება, საჩვენოდ კი არ გვინდა ეს ქვეყანა, არამედ გვინდა სიკეთისთვის, სიკეთეში. არ შეიძლება, რომ არ გვიხაროდეს ამ ინსტიტუციის არსებობა, არ შეიძლება არ გვიხაროდეს და მადლიერი არ ვიყოთ იმის გამო, რომ თავად სახალხო დამცველი, მისი აპარატის თანამშრომლები ასე მონდომებით, ასე ერთგულად სამართლის, კანონის და საქართველოს ერთგულებით იქცევიან და იღებენ გადაწყვეტილებებს. მათ შორის ამის ნათელი დასტური იყო, ვფიქრობ, გადაწყვეტილებები, რეკომენდაციები, განცხადებები, რომელიც გაკეთდა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. იმიტომ რომ უკვე ითქვა კოლეგების მიერ და მე გავიმეორებ, ის რაც ხდებოდა მასთან მიმართებაში ამ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში, მისი უფლებების ასე ფეხქვეშ გათელვა, ფიქრობ არის წარმოუდგენელი სამარცხვინო ლაქა ჩვენს თანამედროვე ქართულ ისტორიაში. მე მახსენდება აქვე ალბათ ბევრისთვის ნაცნობი ასეთი სახელი და გვარი: რუთ გინზბურგი, ამერიკელი მოსამართლე, აწ გარდაცვლილი. გამახსენდა ახლა ეს ქალბატონი იმიტომ, რომ ძალიან მინდა ჩვენს სასამართლო სისტემაში ყავდეს არა ერთი ასეთი მოსამართლე, მაგრამ ამასთან ერთად უფრო მეტად მინდა, რომ ჩვენი სასამართლო სისტემა იყოს
გამართული. Მე გუშინ წინ, როდესაც მოვისმინე ინტერვიუ მოსამართლე ლიანა ორკოდაშვილის, ჩემთვის ვთქვი, რომ ლიანა ორკოდაშვილი თუ ლიანა გინზბურგი მეთქი. Თუმცა ყველაფერი დრომ უნდა დაამტკიცოს, სიმართლე რომ ვთქვათ. Drum unda da amt kisos, imtoro chven zogjer sitqvebi arts tu ise tsudi gvaqs, magram ktsevashi ar uargivart. Vitqvit erts da mere sapirispiros vaketebt. Samtsukharot rogorts es chvevia magalitad chvens premier-ministrs Irakli Gharibashvils, romelits rotsa khvdeba utskhovel vizitorebs, saubrobs sakartvelos evropul integratsiaze, demokratiaze. Aki qvelapers aketebs sapirispiros. Amis dasrulebas rogor chans chirdeba dro, magram chirdeba chveni zalisqveva. Tkveni zalisqveva da chveni zalisqmevats. Me mjera rom es shesazlebelia. Amis imedi rom ar mkondes, akhla albat arts am sitqvas ar tsarmovtkvamdi. Didi madloba. Didi madloba batoni Batavanchgalze, shemdeg batoni Mamuka Amdinaradze. Მოგესალმებით, კოლეგებო. Ეხლა ვფიქრობდი მართლა, რომ უამრავი საინტერესო გამოსვლა იყო ჩვენი ოპოზიციური კოლეგებისგან და რასაკითხი შეიძლებოდა ყოფილიყო ისეთი, რომ რაზეც ჩვენ ოპოზიციას და ხელისუფლებას საერთო ენა გვენახა. Პირველი, რაც მინდა ვთქვა, რომ მე მართლა არ მინდა თქვენი განადგურება და არანაირი სიძულვილი არ მაქვს თქვენს მიმართ, როგორც ადამიანის მიმართ. Რა მე არ მომწონს და მე ვებძვი იმას, რასაც თქვენ აკეთებთ, იმ საქმეებს, რასაც აკეთებთ ყოველდღიურად, აი ამის წინააღმდეგები ვარ ჩვენ და არანაირად არ მინდა რომ ხვალო თქვენ იქნებით ოპოზიცია, თქვენი განადგურება მინდოდეს. პირიქით, თქვენ უნდა დარჩეთ და უნდა ქონდეთ ღირსეული პოლიტიკური არსებობის შესაძლებლობა. ეს არის ჩემი პოზიცია. რა შეიძლება ახლა მართვა ახსენეთ, აქ მართვასთან დაკავშირებით ცოტა სხვა წარმოდგენა გვაქვს ჩვენ ოპოზიციას. მართვას რას ეძახით? მოხუცები, თქვა, კოვიდით იხოცებიან, ახალგაზრდები გარბიან ქვეყნიდან და მართლა რას ქვია გარდაცვლილი ადამიანების მორგიდან გამოტანას ეძახით მართლა თუ რას ეძახით 80 ადამიანი გარდაიცვალა მარტო დღეს ეს არ არის ნამდვილად მართა ის მართლა ეხლა კიდე რა არ მომწონს არ მომწონს ის როგორც ექცევით თქვათ მესამე პრეზიდენტს ეს ნამდვილად არ არის მოსაწონი ადამიანი ასე ათრიო საპატიმროში შელახო ღირსება მე ამას იმიტომ კი არ ვიცქواس კი არ გარიგებთ მე მინდა რომ ხვალ ვინმე იგივე ამ სიძულვილიდან გამომდინარე ამ ზიზღიდან გამომდინარე თქვენ რო ოპოზიციაში იქნებით, თქვა ვინმე ესეთი რამე არ გააკეთოს და ქვეყანაში დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ დაპირისპირება. Მაგრამ თქვენ არ აკეთებთ, აი ამიტომ რატო გებძვით კიდე და რატო გიპირისპირდებით? Იმიტომ რომ 24 საათის მანძილზე ყოველ დღე აღვივებთ სიძულვის დაპირისპირებას და პირდაპირ მინდა გითხრათ, ეს რას ემსახურება, ასე დავასრულებთ სამოქალაქო დაპირისპირებას, ქვეყანას ავაშენებთ ესე? Თუ რის იმედი გაქვს ეს სიზღი, სიძულვილი, ვიცით ხო, როგორ სამოქალაქო კონფრონტაციაზე მიდის ყველაფერი საბოლოო ჯამში მივა ყველაფერი მარტო ნაცებზე იმოქმედებს ოპოზიციაზე იმოქმედებს საზოგადოებაზე ქვეყანაზე არ მოქმედებს ეს ზულული და ყოველას ერთიანად არ გვანგრევს და არ ანადგურებს იმას რისი აშენების შესაძლებლობა ქონდა და რისი დროც დაკარგეთ ამ ხრის მანძილზე მე როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი მართლა აი მართლა ბევრი კითხვა მაქვს იმასთან დაკავშირებით რომ მართლა რას ვაკეთებ ჩვენ აქ უამრავი ადამიანია სიხარიმის ყარსქვემოთ უამრავ ადამიანს უჭერს ახლა და თავარი დღის ეს რიგი ყოველ დღე ვერ შევცვალეთ ეკმედებაზე კი არ გადავედით ისევ ერთმანეთის ლანძღვაგინებაზე ვართ და ისევ ერთმანეთს უმკიცებთ რაღაცას ხო შეიძლება რაღაცის ფუნდამენტურ საკითხებზე შევთანხმდეთ რომ აი ეს არ შეიძლება ასე მოქცევა და დავიწყოთ და გავიწყოთ იმ პრობლემების მოგვარება რაც ქვეყანაშია რაც ხალხს აწუხებს რატო არ შეიძლება რომ ყოველ რატომ არის ყოველ დღე პარლამენტში მოვალთ არიან კმაყოფილი სახეები უმრავლესობის წარმომადგენელი, როცა 1 მილიონი ადამიანი შიმშილობს. ამდენი სიხარებია შენს ირგვლივ, ამხელა უსამართლო. როგორ შეიძლება რამე კმაყოფილი იყო? პატიმარს რო ვთხოვთ, რომ კრიტიკული არ არისო და არინანიებს უკასო. აგერხად თავისუფალ სივრცეში რაც ქვეყანაშია შექმნილი ვითარება, ამასთან დაკავშირებით ხალხ თვითკრიტიკულები, ერთი თვითკრიტიკული გამოსვლა, ერთი თქვათ დანანება იმის რაც ქვეყანაში ხდება. მოვისმინეთ, არ მოგვისმენია არავის, ხო? ხო და ასე ვერ გაგზელდება. მე ამას იმიტომ საუბრობ რომ თქვენთვისაც მომავალშიც მნიშვნელოვანია რომ თქვენ მოიქცეთ ისე ღირსეულად როგორც თქვენ ისურვებდით რომ თქვენ მოქცეოდნენ როცა ოპოზიციაში იყავით და ეს არის მთავარი სტანდარტი და მე მგონი ამას ყველამ უნდა მივაქციოთ ყურადღება იმიტომ რომ სხვა გზა საქართველოს არ აქვს სხვა არჩევანი საქართველოს არ აქვს ეს სიზურვილი და ზიზღი
დაანგრევს მის ფუნდამენტს, მის სახელმწიფოებრივ ფუნდამენტს და ესე გაგრძელება ნამდვილად არ შეიძლება. Კიდევ ერთხელ, არა აქ მნიშვნელობა მარჯვნივ არის, ბოროტება თუ მარცხნივ არის. Ყველას ვალდებულებაა რომ ჩვენ ეს ბოროტება ჩვენ თავში დავამარცხოთ. Პათეტიკა კი არ არის, ეს არის ქვეყნის ფუნდამენტი, რაზეც შეიძლება მომავალში აშენდეს ქვეყანა. Მადლობა. Ადონი მამოკამდინარაც. Მოგესალმებით, მეგობრებო, მეორე საკითხი დაგროვდა დღეს განცხადებებიდან პასუხგასაცემი შევეცდები მაქსიმალურად მიუწვდე ყველა საკითხს. Პირველი, საკრებულოების თემა. თანხმდებით იმაზე, რომ საკრებულოების მიღებული გადაწყვეტილება იყო კანონიერი. Კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა მიზანშეწონილობის საკითხი. Მიზანშეწონილიც არის იქიდან გამომდინარე, რომ სხვა შემთხვევაში შეიქმნებოდა კრიზისი და თუ ეს ასე არ არის, ამას სულ მალე ვნახავთ სხვა გადაწყვეტილებებით იქ, სადაც ბიუჯეტი იქნა დამტკიცებული, რამდენად შეძლებენ კონსოლიდაციას სხვა საკითხებზე. ეს ძალიან მოკლედ. 19 აპრილის შეთანხმება. Მეგობრებო, ასე არ გამოვა. Მოდით ხელი მოვაწეროთ რაღაც შეთანხმებას, სადაც შემდეგ ჩვენ მაინც რადიკალურ პოზიციაზე დავრჩებით, არაფერს არ შევასრულებთ. Და მხოლოდ ქართულმა ოცნებამ შეასრულოს თან 100%. ასე არ გამოვა. Ყველამ უნდა აიღოს პასუხისგებლობა და კონსენსუსი, ცალმხრივი კომპრომისის საფუძველზე წარმოუდგენელია. ეს უნდა ვიცოდეთ და ეს უნდა გავითავისოთ და უკვე პასუხსაც გავცემთ სწორს ყველა დასმულ კითხვას. შემდეგი საკითხი. გაბატონა სალომებს და თითქოს პუტინის სურათის სტრიალისათვის დააჯარიმეს ერთ-ერთი ტელევიზია, რაც ცალსახად ყუილია პირდაპირ თქვაც. Ამას აქვს ფორმალური მხარე, კანონისმიერი მხარე და ყველამ კარგად ვიცით. Ისევე როგორც საკრებულოებში შეეძლოთ მაგალითად მოქმედ საკრებულოებს დაემტკიცებინათ ბიუჯეტი, მიზანშეწონილობა ამ შემთხვევაში ვისაუბრეთ, ეს შეიძლება საკამათო იყოს, მაგრამ მაინც დამას რო გვაჩვენებს, ასევე არა პუტინის სურათის ტრიალისთვის, არამედ იმისათვის, როგორც ეს კომუნიკაციების შესაბამისმა რგოლმა ინსტიტუტმა გააკეთა რეკლამისათვის, რომელიც აკრძალულია არასაარჩევნო პერიოდში. Რაც შეეხება პოლიტიკურ მხარეს, უკვე რაც ჩემი საპასუხოა და ჩვენი საპასუხოა. Ძალიან ცუდია ყველაზე რბილად რომ თქვათ, რომ ნაცმოძრაობის ტელევიზია, იმ პარტიის ტელევიზია, რომელსაც ყველაზე ბევრი და დიდი საქმე აქვს, ცუდი საქმე გაკეთებული ოკუპანტი რუსეთისათვის და პუტინისათვის, აქეთ ატრიალებს ამ თემას და წლების განმავლობაში გაღმა შედავების ძალიან ბინძურ პიარულ პოლიტიკას ალაგებს. სახალხო დამცველი. როდესაც სახალხო დამცველი ჩაერთვება იმ ნარატივში და იმ მესიჯბოქსში, რასაც ნაცმოძრაობა ალაგებს ამ ქვეყანაში, ბუნებრივია ჩვენ მას გავაკრიტიკებს. Თუ მის ფუნქციას სწორად შეასრულებს, ამისათვის გადავუხდით მადლობას და ვიქნებით ობიექტურები ამ ნაწილში და ნურავის გაუკვირდება. Სასამართლოს თემა. Მოდი ერთი რიტორიკული კითხვა დავსვათ, დრო რომ არ დავხარჯოთ ბევრი. Როგორ ხდება, რომ ხმას არიღებდა არავინ, ვინც დღეს აკრიტიკებს სასამართლოში და სასამართლოსთან მიმართებით მიმდინარე პროცესებს, არიღებდა ხმას მაშინ, როდესაც პრეზიდენტი წარმოადგენდა ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს და გაწიწმატებულია დღეს და ასეთი კაცრი დამრიგებლის პათოსით ჭკუას გვასწავლის დღეს საქართველოს პარლამენტში, როდესაც არის რამდენიმე ეტაპიანი ფილტრი ეგრეთ წოდებული კანონის მიხედვით დაყენებული, ჯერ სასამართლო სისტემა წარმოადგენს მათ, შემდეგ პარლამენტში გასაუბრებებია და ამის შემდეგ ხდება მათი არჩევა. რატომ ხდება, რომ არგუმენტების გარეშე უბრალოდ ერთი მარტივი ხელმოწერით ხდებოდა წარმოადგენა და მაშინ ამაზე არავინ საუბრობდა და არაკრიტიკებდა, დღეს კრიტიკის ქარცელში ატარებენ ამ თემას და ჩვენ შესაბამის გადაწყვეტილებებს. Და საგარეო საკითხებთან მიმართებაში ჩვენს ანგარიშზეა ვიზა ლიბერალიზაცია, ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, კონსტიტუციური ჩანაწერი, სადაც ვალდებულება არის ევროპული მომავლის შესახებ. სტრასბურგში მოგებული საქმე, რომელთაც იურიდიულად პირველი დოკუმენტი დამტკიცებულება გაჩნდა რუსული აგრესიის და ოკუპაციის შესახებ. ჯავლინები და რაღაბები გავაგრძელო. მოკლედ, ფაქტობრივი მტკიცებულებებით ჩვენი პროევროპულობა არ შეიძლება დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. და არ შეიძლება მით უმეტეს იმ ხალხმა დააყენოს ეს ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ,
რომელიც ყველაფერს აკეთებდა საკუთარი ნაბიჯები და საქმით რუსეთის სასარგებლოდ, რომელიც აბრალებდა ქართულ სამხედროებს და საკუთარ სამშობლოს ომის დაწყებას. არ შეიძლება ამ ხალხმა დააყენოს ეს ნარატივი და ბოლოს გუშინდელთან დაკავშირებით გუშინდელი ნარატივი, ესეთ ნარატივში არიან მოკლედ რომ ანატომია გავშიფროთ მათი მესიჯების. გუშინ ჩვენ ნახეთ საშინელი პროვოკაციები სასამართლოსთან და ნახეთ როგორ არემორჩილებოდნენ პოლიციას. მაგრამ რა იყო მათი ნარატივი? რომ პოლიცია აწყობდა პროვოკაციებს და წინააღმდეგობას უწევდა მომიტინგეებს, რომ გზა გადაეკეტათ. აი ესე ტრიალდება ყველა თემა და საზოგადოებამ აქედან დარწმუნებული ვარ, საზოგადოება სწორ დასკვნებს გააკეთებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ამ დაპირისპირების მიუხედავად რაღაც არის კითხულობდნენ რა გაგვაჩნია საერთოდ და საერთო გაგვაჩნია დამოკიდებულება ბავშვების მიმართ. აქედან გამომდინარე თუკი ვიტყვით რომ დაბადების დღეს ულოცავთ ჩვენ კოლეგებს ბატონ გოგი მეშველიანს და დიმიტრი ხუნდაძეს ალბათ ყველა შემოგვიერთდება და ერთად მიულოცოთ დაბადების დღე. და ფიქრობ შესვენების გარეშე გავაგზელოთ მუშაობა. საკითხები ბევრია განსახილველი, თუმცა ინდივიდუალური შესვენება